ჩვენი ლექციის მეორე ნაწილში ვისაუბრებთ ავტორზე, რომელიც გახლავთ სერაფინ ესტებანეს კალდერონი. სერაფინ ესტებანეს კალდერონი დაიბადა მალაგაში 1799 წელს. ადრეულ ბავშვობაში იგი დაობლდა და ბიძებმა აღზარდეს. მალაგაში სწავლობდა ჰუმანიტარულ საგნებს, ფილოსოფიას. შემდგომ განაგრძო სწავლა გრანადის უნივერსიტეტში, სამართლის ფაკულტეტზე, სადაც დაინტერესდა არაბული ენით. 20 წლის ასაკში მალაგის სემინარიაში მან ჯერ ბერძნული ენის კათედრა მოიპოვა, ხოლო 1822 წელს კი რიტორიკის და ნატიფი ხელოვნების კათედრა. პოლიტიკური მიზეზების გამო გიბლარტაში გაემგზავრა ემიგრაციაში, ერთი წლის შემდეგ კი მალაგაში ადვოკატად დაიწყო მუშაობა. ზემოთქმულიდან მოკლე რეზუმე შეგვიძლია გავაკეთოთ, რომ იყო მეტად განათლებული ადამიანი. 1830 წელს კალდერონი მადრიდში გადავიდა საცხოვრებლად და მიზნად დაისახა სალიტერატურო კარიერის შექმნა. იგი თანამშრომლობდა კორეულ ლიტერარიო მერკანტილში, მას ჰქონდა ასეთი ფსევდონიმი ელ სოლიტარიო ენასაჩო, რომელიც შემდგომ შეცვალა და ხელს აწერდა როგორც მოკლედ ელ სოლიტარიო. მოგვიანებით იბეჭდებოდა ასევე მნიშვნელოვან ორ გამოცემაში, რომელზეც უკვე ვისაუბრეთ ლექციის დასაწყისში, ეს გახლავთ კარტას ესპანიოლას და ეს გახლავთ რევისტა ესპანიოლას. პოლიტიკური ორიენტაციით კალდერონი მიკუთვნებოდა ზომიერ ლიბერალებს. 1823 წელს იგი დაინიშნა მთავარ რედაქტორად და დირექტორად გამოცემისა დიარიო დე ლა ადმინისტრაციონ. 1825 წელს ზომიერთა პარტიის პოლიტიკურ ხელმძღვანელად ლოგრონიოში, მოგვიანებით კი კადისსა და სევილიაში. მთელი თავის შეგნებით კალდერონი იყო ლიბერალური აზროვნების ავტორი. 1840 წელს დაბრუნდა მადრიდში, გააგრძელა არაბული შესწავლა, გატაცებული იყო იშვიათი და საინტერესო წიგნებით. 1853 წელს პარიზსა და ლონდონში იმოგზაურა, ერთი წლის შემდეგ გახდა ისტორიის აკადემიის წევრი, მას შემდეგ რაც გამოაქვეყნა ტექსტი სახელწოდებით მანუალ დე ოფისიალენ მარეკოს. 1859 წელს გაემგზავრა იტალიაში, როგორც ექსპედიციის აუდიტორი, ხოლო ესპანეთში დაბრუნების შემდეგ კი დაინიშნა სამეფო და სახელმწიფო მრჩევლად. აი, 1856 წლიდან კალდერონის ცხოვრებაში იწყება უკუსლა. იგი მას შემდეგ, რაც მისი მეუღლე მალტე დე ლივერმური გარდაიცვალა, კალდერონმა რამდენიმე მოგზაურა მალაგასა და პარიზში და 67 წელს თავადაც გარდაიცვალა ქალაქ მადრიდში. მეტად საინტერესოა კალდერონის შემოქმედება. იგი ლარას შემდეგ შეგვიძლია ვთქვათ, რომ იყო უმნიშვნელოვანესი ავტორი. კალდერონის შთაგონებული იყო ყოველივე წმინდითა და ხალხურით. იგი ამბობდა, რომ განვიცდი ბრმა ტოლვას ყველაფრის მიმართ, რასაც ესპანეთის სუნი ზდისო. და სხვათა შორის ამასთან დაკავშირებით მაგონდება ერთ-ერთ მოხსენების დროს ფედერიკო გარსია ლორკას ტექსტი, რომელიც ამბობდა, რომ მისთვის ტრადიცია არის არა კორიდა, არა ესპანური ეკლესია, არამედ დედათა მონასტერში დამცხვარს რომ აცხობენ მონაზვნები, აი დამცხვრის სუნინო. და აი კალდერონის ახლობით იგივე იდეას ატარებდა თავის ტექსტში, როდესაც ამბობდა, რომ მარტოვას განისი და ყოველფრის მიმართ, რასაც ესპანეთის სუნისთვის. კალდერონი აღიარებდა, რომ მისი ინტერესი საწყისში იყო ჟუის ნაწერები, თუმცა მონტესინოსი მკვლევარი აღნიშნავს, რომ მათ შორის გავსება მწირიაო და თავად კალდერონს რო არ მიეთითებინან ჟუიზე, ალბათ არც არავის მოგვიუდოდა თავში ჟუისთან მისი დაკავშირებაო. კალდერონი ბევრი უცხოელი ავტორის ტექსტს ცნობდა, მაგრამ მათი მიბაძვის მოწინააღმდეგე იყო მთელი თავის შეგნებით. განსაკუთრებულად ქსენოფობიური ასეთი განწყობა ჰქონდა ყველაფრის მიმართ, რასაც ფრანგული წარმოშობა ჰქონდა, თუმცა ეს ჟუის თაყვანისმცემლობაში არ უშლიდა ხელს. კალდერონის ლექსიკური სიმდიდრის აღსანიშნავად საკმარისია ნებისმიერი მისი ტექსტის გაცნობა და ერთი მცირე აბზაც წაგიკითხავთ. El que medía el andito de la calle más alto que el otro, como medio gen, calaba al desgaire ancho chamberco ese jan con gerbilla de avalorores, prendía en el listón tan negro como sus pecados. La capa la llevaba recogida bajo el siniestro brazo, el derecho, campeando por encima de un embozo turquí, mostraba la samarra de merinos nonatos con charnelas de argentería. ციტატის დასასრულს. ამ ტექსტში არის იმდენი სიტყვა, უცხო სიტყვა, რომელსაც თქვენ თანამედროვე ლექსიკონში ვერ ნახავთ, რომ განსაკუთრებით რომ დაეწყოთ ამ აბზაცის თარგმნა. ეს არ არის მხოლოდ არქაიზმები, რა თქმა უნდა, არქაიზმებიც არის. ზოგადად ამ პერიოდის ავტორების
მიდრეკილება იყო არქაიზმებისგან შეექმნათ ახალი სიტყვები, რათა ამით ხელი შეეშალათ და წინ აღსდგომოდნენ ფრანგული, განსაკუთრებით ფრანგული და ინგლისური სიტყვების შემოსვლას ესპანურ ენაში. და ჰქონდათ ესეთი განწყობა, რომ მათი აზრით ენას შემთხვევით უმრავლესობაში გააჩნდა რეზერვი. და ეს რეზერვი მას უნდა ამოეწურა და მხოლოდ მას შემდეგ შემოეტანა ახალი სიტყვა. აი თანამედროვე ავტორებიც ასეთ ტექსტებს, რა თქმა უნდა, არწერდნენ. არა მხოლოდ იმიტომ, ვიმეორებ, რომ ეს არის მე-19 საუკუნის ტექსტი, არამედ იმიტომ, რომ ეს მე-19 საუკუნის ტექსტი განსაკუთრებულ სიღრმეებით უკავშირდება კიდევ უფრო ძველ ტექსტებს. რამე თუ ერთადერთი რეზერვი მათ ჰქონდათ ძველი არქაული ლექსიკა, რომ ამ არქაული ლექსიკიდან შეექმნათ სიტყვები. ეს გახლავთ ესპანელი კოსტუმბრისტების კიდევ ერთი დიდი დამსახურება საკუთარი ლიტერატურის და ზოგადად ქვეყნის ესპანეთის წინაშე. თორემ რა თქმა უნდა, ყოველ ეპოქას მოაქვს ტექნიკურ პროგრესს მოაქვს ახალი ცნებები და იმის მიხედვით თუ პირველად სათხდება ეს პროგრესი, სიტყვაც იქიდან შემოდის. ხომ ართალია, მაგრამ შესაძლებელია, რომ ენამ გამონახოს რაღაც შუალედური. ამისთვის მას ჭირდება განათლებული ადამიანები, რომლებიც ენის ზარდახშიდან, ამ ძვირფასი კიდობანიდან ამოიღებენ ამ მნიშვნელოვან სიტყვებს და მექანიკურად არ გადმოიტანენ უცხო ტერმინოლოგიას. მონტესინოსი აღნიშნავდა, რომ კალდენორი ტრადიციონალისტია, თუმცა პოლიტიკაში ლიბერალი, ზომიერი, მაგრამ ლიბერალიო. ეს ტრადიციონალიზმი კალდერონს ჰქონდა დაკავშირებული და გამომდინარე როგორც ხალხური სიყვარულიდან, ისე სამშობლოს სიყვარულიდან და აკი მოგახსენეთ, უცხო ენებს სწავლობდა და ლინგვისტური კვლევებითაც ზოგადად ძალიან ფართო ჭრილში, მაგრამ მაინც იყო დაინტერესებული. ყველაზე მნიშვნელოვანი, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ტექსტები ეს არის ესენას ანდალუსას კოსტუმბრისტულ სტატიათა კრებულია, რომელიც იბეჭდებოდა 1831 წლიდან სხვადასხვა გაზეთში. მათ შორის კარტას ესპანიოლაში, სემინარიო პინტორესკო ესპანიოლში და სხვებში. და 1856 წელს მან შეკრიბა გამოქვეყნებული სტატიები და რამდენიმე ახალი დაურთო და ერთი სათაურის ქვეშ გააერთიანა ერთ ტომთან აკინძა, რასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ესპანური ლიტერატურისთვის. ხსენებულ სტატიათა უმრავლესობა ჩვეულებათა მშვენიერი და მახვილგონიერი ტექსტებია, რომლებიც ფერთა მრავალფეროვნებით გამოირჩევა. მათში აღწერილია ქვეყნის ადგილები, ზეიმები, ცეკვები, ზოგადი გარემო, რომლებიც კალდერონისთვის, როგორც ხალხის ცხოვრების კარგი მცოდნისთვის იყო ცნობილი. აღსანიშნავია, რომ აღწერილი თემები ყველა ანდალუსიური არ არის და მათში ისტორიული თემებიც არის განხილული, მაგალითად დონეგასა და სკუდერო და დუენე და ლანდონსა, ან ექსელენციას დე მადრიდ ტოროს ეხერსისიოს ალახინეტა და სხვები. მაგრამ კრეფსიტი სახელწოდება აქვს ეგეთი ასეთი ესენას ანდალუსას. კალდერონის სტატიები გაზეთებშიც იბეჭდებოდა, მაგალითად ილუსტრაციონ უნივერსალ, ლა ამერიკა, ლა ესპანია, ელ ერალდო, დიარიო ესპანიოლ, კორესპონსალ და სხვები. აი ეს გახლავთ მეორე ავტორი, რომლის წარმოდგენაც მინდოდა თქვენთვის ამ ლექციის ფარგლებში. ჩვენ შემდგომ ლექციაზე ვისაუბრებთ რამონ დე მესონერო რომანოსზე და ერთგვარად შევაჯამებთ კოსტუმბრისტურ ლიტერატურას და მის ადგილს მე-19 საუკუნის ესპანურ ლიტერატურაში. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.